ფეხბურთი გვაერთიანებს ამ სლოგანით დღეს მინი ფეხბურთში მოყვარულთა ტურნირი დაიწყო შეჯიბრი ფეხბურთის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მთაწმინდის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატის არჩილ გეგენავას ბიუროს ინიციატივით იმართება. გათამაშება სულ ორ დღეს გასტანს და მასში მონაწილეობას ექვსი გუნდი მიიღებს. გუნდები ძველი თბილისის გამგეობის სამოქალაქო რეესტრის არჩილ გეგენავას ბიუროს, სპორტმედიის ეზოს ფეხბურთის ასოციაციისა და მთაწმინდის რაიონის წარმომადგენლები დაკომპლექტება. ფინალური შეხვედრა ხვალ სულხან საბას ქუჩაზე მდებარე მინი სტადიონზე 13 საათზე გაიმართება. მიუხედავად რომ ძალიან ბევრი პრობლემაა დღეს და გამოწვევა ჩვენ ქვეყანაში, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესის შენარჩუნება, განვითარება და ის, რომ მომავალ თაობას მაგალითი მივცეთ. ამიტომ ძალიან მიხარია, თქვენ ნახავთ გუნდებში ჟურნალისტებსაც, თქვენ კოლეგებს ნახავთ ყოფილ ფეხბურთელებს, სხვა სპორტსმენებს, უბნის ფეხბურთელებს და რაღაც ყველა ჩართულია. ძალიან კარგია, რომ ზამთარში ხდება ეს ყველაფერი და დამატებით სტიმულს და ინტერესს აძლევს და ფეხბურთის საერთაშორისო დღეა 10 დეკემბერი, როგორც მოგეხსენებათ და ვფიქრობ ამ ორ დღეში რაც რამდენადაც შეიძლება და მრავალფეროვნება როგორც გუნდების თვალსაზრისით, თვითონ ფეხბურთელების თვალსაზრისით მოვახერხეთ და შევქმენით.